მოგესალმებით და დაბრუნდით ეთერში უზარმაზარი სიყვარულით 64-დან ქალების 64 ჩემი აზრით. და როგორ ვამაყობ, რომ იცით რომ ამ კომპანიის დამფუძნებელი ერთ-ერთი არის ჩემი ბავშვების მეგობარი. წარმოიდგინეთ, მეგობრებს რაჯობია. ნამდვილად ესე არის და წლების მანძილზე ვუყურებდი, როგორ სწავლობდა საზღვარგარეთ. არა მარტო დიზაინის მიმართულებით, ანუ ეს luxury brand management, ანუ ეს ძვირფასი სამკაულების, ძვირფასი ბრენდების მართვის ფაკულტეტიც კი არსებობს, ფოტოშორის მე არც ვიცოდი და ეს ამაზე მე მოგვიანებით ვფიჭორავთ კარგად. უკვე გიტალო რო გელაპარაკე. კი, ბესმინდა და ჩაუჭექი უკვე რომ მომეცი. უკვე მოგიზომეთ, მომეცი. უკვე ვაჩვენებ, სანამ ანდრო შემოგვიერთდება, ვაჩვენებ მაყურებელს რომ ანდროს მოეწონებოდა ეს ყველა ფიდან ისეთი ლამაზია და ისეთი კომფორტულია ხელზე ნამდვილად და ანდრო გავუშვით ჩვენს დღევანდელ გმირთან ერთად. თავისი შეყვარებულის ცოლისთვის სიურპრიზის მოსაწყობად პრეზენტაციას რამდენადაც მიერჩდებით. აბა რა ხდება, ანდრო? მეგობრებო, გიერთდებით მანქანიდან და მინდა გითხრათ რომ რაღაცა შენ მანქანაში როგორ უნდა იყო? ბედობა, ჩავჯექი მე მანქანაში. სულ მანქანაში როგორ უნდა ვიყო? ბედობა, ჩავჯექი და დამებედა წლიდან წლამდე და ორი წლით დამებედა მანქანა. მითხარი ხა, ხშირად უკეთებ ხოლმე სიურპრიზ დინის. ხშირად უკეთებ ხოლმე, შეიძლება ის ან ხშირად არ ვიცი ხო რავი, არა ალბათ, მაგრამ გაჩნდა სიხშირე ხო უბრალოდ ვალენტინობასაც შეეხება, ეს რო გითხრათ ხა ვალენტინობას დიდად არ ულოცავდით რა, ანუ კი ეს სიყვარულის დღეა და რაც, მაგრამ დღეს ახლა დღევანდელი სიურპრიზი რაც არის, ესეთი ვალენტინობას კონკრეტულად არასდროს არაფერი არ გამიგია. ანდრო, შეგვიძლია თქვა, რომ გაუკვირდება, ხო? ახლა საყურებელი რა კარგი. ხო, ხო, ძალიან თან აუხარდება. შეგიძლია ესე გითხრა, რომ გაუკვირდება, ხო, ნუკაგეობდება, იმიტომ რომ ძალიან გვალეში ყოფენ გოგო. კი, გაუკვირდება, იმიტომ რომ ხო, ასენად ვალენტინობას ესე ხო არა, არ აღნიშნავთ ხოლმე რა, ასე ვთქვა. მე რაღაცას გიოცავ, всё. ეგ არის. აჰა, იცი რა არის, მე ვფიქრობ ხო არის. ბარემ ხო არ მივაჩხრიკო შენი ავტომობილი. აჰა, ბარემ ხო არ შემომეჩხრიკო. ძველი ჩვევები. დაანებით მე მაგრამ. რა ხდება? მე ესე იგი მანქანაში ვარ. კაი, მოკლედ, ესე იგი. მაინც იცი რა მაინტერესებს, აი, რას ვფიქრობ, როგორი ემოცია ექნება თვითონ როცა მიულოცავ ამ შესანიშნავ. რო გაბრაზდეს? ძალიან გაუხარდება და გაუკვირდება ხო რა ალბათ გაუკვირდება და გაუხარდება ძალიან აა ესე იგი როგორც ვიცით ან მეგობრებთან ერთად არის და ესე უთხრეს რომ რა უთხრეს მეგობრებთან ერთად არის და არაფერი მეგობრებთან დაურეკა რაღაცა საქმე მაქვსო თუ შეიძლებაო თუ ძალიაო მოტყუებით გაიყვანეს საფლი სანამ წავიდოდა იმედია რუსთავი არ ჩართო და არ რუსთავი ორი და არ უკვე ჩვენს დიდი იმედია ისე იგი მოდი ხა პირობა დამიდე რომ მე ხა ვალენტინობას ხვდები შეყვარებულის გარეშე მაგრამ ესე იგი მომავალ წელს შეყვარებულთან ერთად ვიქნები შენ მომეხმარები მე იყოს ეს არ იყოს მომავალ წელს ჩემი შეყვარებული სიურპრიზ ვარ ჩვენ მოგეხმარებით ჩვენ ვართ კარგიც მოკლედ ჯელს რომლებიც ეხმარებიან გოგოებიც მეხმარებიან ადამიანებს თავიანთ ერთად ეს რანაირი სენტიმენტია გრანდიოზი კი ბატონო რომანტიკა კი ბატონო მე დაგემშვიდობებით და უკვე ერთმანეთს შევხვდებით ჰა ჩვენ ერთმანეთს და მე დაგემშვიდობებით და უკვე შევხვდებით ერთმანეთს როცა სიურპრიზს გაუკეთებთ და ნახოთ როგორი ემოცია ექნება მას ჩვენც ერთი სული გვაქვს როდის ნახავთ კი რა მოხდება როგორ მოხდება და ნახოთ ნახოთ არმატებები გვინდა რომ გისურვა კარგი ყველაფერი აუცილებლად